840 დღე და 20160 საათი ძებნაში ბადრიესებულა დაკავებულია, თუმცა ბანკის ძარცვასა და ტერორიზმში ბრალდებული ბრალს არ აღიარებს. სამართალდამცველებმა ესებუა 8 თებერვალს დილის 5 საათზე სოფელ ჯიხაშკარში აიყვანეს. Თან ჰქონდა მაკაროვის სისტემის ცეცხლსასროლი იარაღი, ვაზნებით თვითაღიარებულია აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პასპორტი ბესლან ანჩაბაძის სახელით, დაგვარით და რუსული რუბლი. Ეს არის სახლი, სადაც ძებნილი ესებუა დააკავეს. Ის ბადრის ბიძას, ომიანე ჯიქიას ეკუთვნის. Სახლის მეპატრონე სამართალდამცველებმა უკვე გამოკითხეს, რაოდენი გასაკვირიც არ უნდა იყოს, ის ამბობს, რომ არ იცის, როგორ შევიდა მის სახლში ბრალდებული. Ბადრი ესებუ ახლა ბათუმის ციხეშია, სწორედ საპატიმროდან ვიდეო ჩართვით დაესწრო ის ზუგდიდი სასამართლოში გამართულ პროცესს. გაირკვა, რომ ესებუ არც ბანკზე თავდასხმას აღიარებს და არც ცეცხლსასროლი იარაღის ფლობას, რომელიც მას დაკავებისას აღმოუჩინეს და რომლისთვისაც დამატებით ბრალი წარედგინა. Რაც შეეხება მიმალვის მიზეს, ადვოკატის სიტყვებით, რადგან საქართველოს ბანკის თავდასხმის საქმეზე გაჟღერდა ბადრი ესებუას სახელი, იძულებული იყო წლების განმავლობაში დამალულიყო. ადვოკატისვე მტკიცებით, ესებუას საქართველოს ტერიტორია არ დაუტოვებია, პერიოდულად იყო ოკუპირებულ აფხაზეთში. Ახლა ყველას აინტერესებს რეალურად სად იყო 2 წლის განმავლობაში ესებუა და სად არის ფული 500-1000 დოლარი, რომელიც გამოძიების მტკიცებით მან საქართველოს ბანკიდან გაიტაცა. ესებუას მამა, რომელიც 2 წლის წინ ამბობდა, რომ ბადრი მისთვის მკვდარი იყო, რომელმაც მისი ვეთმით ოჯახი ცოცხლად დამარხა, ახლა აცხადებს, რომ მისი შვილი უდანაშაულოა. ბადრი ესებუას სახელი და გვარი საქართველოს ალბათ ბავშმაც კი იცის. შეერაღებული ნიღბიანი პირი ზუგდიდში საქართველოს ბანკის ფილიალში 2020 წლის 21 ოქტომბერს შეიჭრა და მძელოდ 43 ადამიანი აიყვანა. ის 500.000 დოლარს და უსაფრთხოდ გადაადგილებას ითხოვდა. სამართალდამცველებთან მოლაპარაკების შემდეგ თავდამსხმელმა მძევლების უმრავლესობა გაათავისუფლა და სამ მძევლსა და სამეგრელო ზემოსვანეთის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორთან ერთად ბანკის შენობა დატოვა და მოგვიანებით ტყეში მიიმალა. საქართველოს ბანკზე თავდასხმის საქმე საზოგადოებამ საუკუნის ძარცვას კი უწოდა თავდამსხმელით, რომელმაც გაქცევა შეძლო. გამოძიება დაიწყო და მალევე კვალი ძმამდე მივიდა. ასაფეთქებელი მოწყობილობის ტარების ბრალდებით ბიძინა ესებუა მალევე დააკავეს. არსებობდა ვარაუდი, რომ ძმებს ფარული კონტაქტი ჰქონდათ ერთმანეთთან. ბადრი ესებუას წინააღმდეგ საერთო ჯამში აღძრულია სისხლის სამართლის საქმე იძულების, ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვა ტარების, ტერორისტული აქტის და ტერორისტული მიზნით მოქალაქეების მძევლად ხელში ჩაგდების მუხლებით. შემდეგი სასამართლოს ხდომა 20 თებერვალს გაიმართება და ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ბადრი ესებუას 15 წლამდე პატიმრობა ენიჭება.